ეს ლოცვა ძალას იესოში პოულობს, რადგან ის არის ის, ვინც ჩვენს ცრემლებს ჭეშმარიტ იმედად გარდაქმნის და აღადგენს ყველაზე დაღლილ გულსაც კი. რამდენჯერ გაგიღვიძიათ გულზე მძიმე ტვირთით? წარე მოგონებებით, პასუხგაუცემელი კითხვებით, ცრემლებით, რომლებიც თითქოს დაუსრულებელია. სწორედ ასეთ მომენტებში უნდა გახსოვდეთ, იესო არც ერთ ცრემლს არ ტოვებს უყურადღებო. მის წინაშე დაღვრილი ყოველი წვეთი მისი ნუგეშით ირეცხება. ლოცვად გარდაქმნილი ყოველი ტირილი ახალი, უკეთესი ცხოვრების თესლი ხდება. ცრემლები გზის დასასრული არ არის. ისინი ადგილია, სადაც ჩვენი სისუსტე, ღვთის დიდ ძალას ხვდება. თუ თქვენი გული ახალ დასაწყის ეძებს, თუ სასოწარკვეთილად გჭირდებათ იმის განცდა, რომ მარტო არ ხართ თქვენს გასაჭირში, ეს ლოცვა თქვენთვისაა. გახსოვდეთ, რომ მაშინაც კი, როცა ღამე გრძელი და მძიმეა, უფალი უკვე ამზადებს გარიჟრაშს. ისევე, როგორც მზე ყველაზე სქელ ღრუბლებში ანათებს, ღვთის ყოფნა ჩვენი სულის ყველაზე ბნელ კუთხეებშიც შედის. ის გვარწმუნებს, რომ არასდროს მიგვატოვებენ. ცრემლების ფონზე ვაცხადებთ იმედს და ამით ყველას ვაჩვენებთ, რომ ქრისტეს წყალობა ყოველთვის უფრო ძლიერია, ვიდრე ტკივილი. სწორედ ამ სულით შევდივართ ლოცვაში. უფალო, ვაღიარებ, რომ ხშირად მძიმე გულით ვიღვიძებ. დღის დაწყება მიჭირს, რადგან ღამის გამოცდილებისა და მოგონებების ტკივილი მაწუხებს. ვიცი, რომ შენ ხარ ჩემი იმედი, მაგრამ სასოწარკვეთილად მჭირდება შენი თანდასწრების შეგრძნება ახლავე. მჭირდება, რომ ყოველი ცრემლი ძალად გარდაიქმნას, რომელიც ამამაღლებს. არ მინდა უბრალოდ გავიტანო ეს დღე. მინდა გავიარო ის მტკიცე რწმენით, რომ მარტო არ ვარ, რომ შენ მიძღვნი და მხარს მიჭერ ყოველ ნაბიჯზე. ზოგჯერ მეჩვენება, რომ სევდა უფრო ძლიერია, ვიდრე ჩემი გამბედაობა და სასოწარკვეთა აჭარბებს ჩემს რწმენას. მაგრამ სწორედ ამ მომენტებში მახსენდება შენი დაპირება, შენ არ გატეხავ დაზიანებულ ლერწამს. ეს ნიშნავს, რომ ჩემი სისუსტე არ არის უკან დახევის მიზეზი, არამედ შესაძლებლობა, რომ შენ აღვადგინო ჩემი თავი. ამიტომ გთავაზობ ჩემს ყველა ცრემლს, თუნდაც ისეთებსაც კი, რომლებიც სხვას არავის უნახავს. გთხოვ, გარდაქმენი ისინი იმედის მარცვლებად, რომლებიც თავის დროზე ნაყოფს გამოიღებენ. როდესაც ვფიქრობ ჩემს ტვირთზე, მესმის შენი მოწოდება, მოდით ჩემთან, ყველა დაღლილ მძიმედ და ტვირთ მძიმენო და მე მოგასვენებთ. ეს დაპირება სიმშვიდეს მაძლევს. ვიცი, რომ ამ დღის მარტო გადატანა არ მომიწევს. შენ ხარ ჩემი ნუგეში და ჩემი უსაფრთხო თავშესაფარი. შენში ვპოულობ ნამდვილ სიმშვიდეს. უფალო, ახლავე აიღე ჩემი გული და შენი სიმშვიდით დაფარე ყველა ის ადგილი, სადაც სიმშვიდე არ არის. მე თვითონ ბევრჯერ ვცადე ადგომა და დაცემა. ვუთხარი ჩემს თავს, რომ შემეძლო ამის გაკეთება, მაგრამ ისევ დაუბრკოლდი. მესმის, რომ არა ჩემი საკუთარი ძალა მაძლევს მხარს, არამედ შენი წყალობა და მადლი მიზიდავს შენკენ. მამაო, ისევ სრულად გენდობი. ამას ვაკეთებ არა იმისთვის, რომ დავნებდე, არამედ იმისთვის, რომ თავიდან დავიწყო შენს მხარდაჭერაზე დაყრდნობით. შენი ჯვარი იმის დასტურია, რომ არ არსებობს ისეთი ღრმა ტკივილი, რომელსაც შენი სიყვარული ვერ აღწევს. მასში ვპოულობ თავშესაფარს ჩემი ყველა ჭრილობისთვის. მე მჯერა, რომ შენ ახლოს ხარ მათთან, ვინც თავს გატეხილად გრძნობს. მე შენს სიახლოვეს ვგრძნობ და ამ დარწმუნებით შემიძლია დავისვენო. უფალო, გთხოვ, აქციე ჩემი ცრემლები ძალად წინსვლისთვის. მომეცი იმედი, რომ გავაგრძელო რწმენა და გამბედაობა, რომ არ დანებდე. ვიცი, რომ შენ ჩემს პრობლემებზე დიდი ხარ. მახსოვს, რომ შენი წყალობა არასდროს მთავრდება, ის ყოველდილით განახლდება. ეს დილა ცოცხალი ნიშანია იმისა, რომ შენი წყალობა კვლავ მომიახლოვდა. თუ შენ განაახლე ეს დღე ჩემთვის, მაშინ ასევე განაახლებ ჩემს ძალას, რომ ვიცხოვრო იგი. სულოც მინდაო, ამ დილით ჩამიბერე იმედის ცეცხლი, რომელიც არ ჩაქრება. ვიცი, რომ შეიძლება შეცდომები დაუშვა, მაგრამ შენი ხელით ჩემთან ერთად მთლიანად არ დავეცები. შენი ყოფნა ქარიშხალში მყარკლდეს ჰგავს. დამიჭირე მხარი ჩემს სისუსტეში, მანუგეშე ჩემს მარტოობაში და მიმიყვანე, როცა არ ვიცი, რომელი გზა წავიდე. მე ვეთანხმები შენს დაპირებას, შენი მწუხარება სიხარულად გადაიქცევა. მე არ უარყოფ ჩემს ტკივილს, მაგრამ ვირჩევ მწამდეს, რომ სიხარული აუცილებლად მოვა, რადგან შენ დამპირდი. ამ სიტყვით ვამხნევებ ჩემს გულს და სრული ნდობით გელოდები. მამაო, მომეცი გამბედაობა, რომ ეს დღე შესაძლებლობად ვაქციო, რომ უფრო მეტად ვენდო შენ. ყოველი განსაცდელი შემახსენოს, რომ მარტო არ დავდივარ. არ მინდა წარსულით ვიყოდყვე, არამედ წინ წავალ იმის რწმენით, რომ შენ ჩემთვის ახალი გზები მოამზადე. მე მჯერა, ვინც უფალს ელოდება, განაახლებს ძალას, ისინი ფრთებზე აიწევიან, როგორც არწივები.
განაახლე ჩემი ძალა, რათა არა მხოლოდ საღამომდე გადავრჩე, არამედ ჩემს საზრუნავებზე მაღლა ავფრინდე, მხოლოდ შენსკენ ვიყურები. მე ვირჩევ აცხადებ, რომ იმედი უფრო ძლიერია, ვიდრე მწუხარება, რომ შენი წყალობა საკმარისია ჩემთვის და რომ შენი სიყვარული ურყევია. უფალო, მეც ვლოცულობ ყველასთვის, ვინც შემომიერთდება ამ ლოცვაში. ბევრი ტირის ჩუმად და იტანს ტკივილს, რომელიც არავინ იცის. ეთვია ყველა გულს ახლა, ანუ გეშე და ამაღლე ყველა დაცემული. დაე, ეს ლოცვა იყოს სულის ბალზამი და ახალი დასაწყისის გასაღები. მამაო, ამ ლოცვას ვასრულებ იმით, რომ მთელ ჩემს დღეს მთლიანად შენს ხელში ვანდობ. დაე, ყოველი ნაბიჯი, რომელსაც გადავდგამ, შენს მიერ იყოს წარმართული, ყოველი გადაწყვეტილება შენი სიბრძნით იყოს განათებული და ყოველი ცრემლი ჩემი რწმენისა და იმედის მოწმობად იქცეს. გმადლობ, რადგან ვიცი, რომ მარტო არ ვარ. გმადლობ, რადგან შენი ყოფნა ჩემთანაა. გმადლობ, რადგან ეს დღე უკვე კურთხეულია. იესოს სახელით. ამინ.